დაარიგა ზღვა და ხმელეთი. ზოგი ვის აჩუქა, ზოგი ვის არავინ დაუტოვებია ვინც კი ახლა, მაგრამ ქართველთა წინაპრებს დაუგვიანებიათ და ღმერთთან რომ გამოცხადებულან ქვეყანა დარიგებული დახვდა. შეწუხდა თურმე ღმერთი. მოეწონა ქართველების ვაჟკაცური აღნაგობა, გაუტეხელი ხასიათი, მუსიკალურობა, ენამჭევლობა, აიღო თავისი მიწა-წყალი და სადაც თვითონ უზენაეს კალთა დაუბერტყავს, ქართველებს აჩუქა. თვითონ კი ზეცაში დამკვიდრდა. მაღალ ტრახტზე ვანჯი იჟდა მამა ღმერთი თეთრი გლუბები ეფინა ბალიშება კი მაშ ედგა შიმზე ძანწლად ედგა დახანზე ელვის კვერცხის სულზე ანიშნებდა წყაროება უფლისა თურმე ყველას მისდა მიწის ყველა სარჩე თავისთან შეყარა გაშლილ ხელის გულზე დედამიწა რომ კაცთა მოგისდის გაეყო ყეყარა. მის წინ რიგში იდგნენ ზანგი თუ არაბნი, ფრანგი თუ გერმოსმის ღვთის ნებას მინდომს. ზოგს ველი არ გუნა, ზოგს მთების კარავი, ზოგს ძველი უდაბნო, ზოგს მცელი მინდორი, ზოგს მთა მოეწონა, ზოგს მთების კალთები, უფლის განაჩენი არ იყო სადამსხულო და ამ რიგში აჭარნენ ქართველი. რიგი და ქართველი საიდან სადაო? და როცა წმინდად დარიგდა მთავარი გოჭიც კი მიწის არ დარჩა უბრალოდ უეცრად ჩვენები სად იყვნენ სად არა წაუძვნენ და ჰკითხეს ჩვენ რა ვქნათ უფალო? მიწისეურნელები სურს წლივს ღაფავდნენ ფრიად დამშრალი ჩანდა თვით მეუფე განთვრიტ და ვინ ხართ სად ხართ აქამდე მთელი დედამიწა გავყავი მე უკვე. ქართველნი გახლავართ გავშალეთ ნაბდევი თქვენი კიდეც მძელობით თასები დავცალეთ რიგს ხინი ვარჩიეთ გაქეთ და გადიდეთ და დაგვაგვიანდა ჰე ღმერთო მოწყალე. ალპებად ანდება თუ კავკასიონის მთებად აიწივდებ წარმები შეკრული, სად დაგაბინავოთ არ არის იოლი, ასეთი ლამაზნი, ასეთი ერთგულნი. სულ ყველა სულ ყველა გავეცი ბილიკის ჭიუყი მარტო დავიტოვე პატარა წყალგოდი იქანდა დავიბერტყე სითბოს სიოხოს საჩიმოდ სამოთხის ხეხილით ვამგობდი. მე ჩემთვის მინდოდა ზიური ქედები დარიგდა მიწის ქვა ნაბძეცი არ არის ზეც არ ვიცხოვრებ ხოლო ეს ედემი თქვენთვის დამითმია და იყოს ალამი. და ასე. და ასე წავდანდა ღმერთიც ათვიშინა და ჩვენ დაგვიტოვა ხჯიური მთავარი, იმიტომ საქართველოს არ გაჩნია ფუქს მისი სიტუფის სიუხის ამბავი. ასე მიიღეს ქართველებმა მთის წილი სამოთხის სადარი ადგილი საცხოვრებლად. პუხმოსავლიანი, ნოყიერი, ჯანსაღი, მთაც ლამაზი, ბარიც ლამაზი და ხალხიც ლამაზი. ჩვენს უმშვენიერესი სამშობლო რამოდენიმე კუთხით არის დაყოფილი და თითოეულს გააჩნია თავისი თვითმყოფადობა, თავისი კუთხური დიალექტი. სამეგრელოს აფხაზებს და სვანებს საკუთარი სასაუბრო ენაც კი გაქვს. არსებობს კუთხური სამზარეულოც, კუთხური ხალხური სიმღერები, ცეკვები, ის კი არა გაქილიკებაც კი არსებობს კუთხეებს შორის. მრავალფეროვნება და სიახლეების ძიება იყო მუდამ ქართველი ხალხის ბუნება. დღეს ჩვენ შევეცდებით ყველა კუთხე მოვიაროთ სიმღერით, ცეკვით, მუსიკალური გაფორმებით. ქართლ-კახეთი. ქართლ-კახეთი ლეგენდა იმერეთის ზღაპარი სამეგრელო ოცნება აფრენელი ფაფარი გურია კი სიმღერა ქოლო რაჭა სიზმარი ყველა ერთად ვენახია ჩვენი დასაფლისანი. კახეთი. კახეთი. საქართველოს აღმოსავლეთ ნაწილში მდებარეობს კახეთი, ქართული ისტორიის ცოცხალი მუზეუმი, ვაზისა და ღვინის სამშობლო, არკლანი ილია ჭავჭავაძისა, სავანე წმინდა ნინოსა, ალავერდი, გრემი, წინანდალი, დავით გარეჯი და მრავალი სხვა საუნჯე. არაგვისა და მტკვრის სანაპიროები ბევრჯერ მორწყულა კახეთთა სისხლით, მაგრამ გადარჩა ჩვენი სასიგადულო მეფეებისა და წინაპართა თავდანები. რომელი ერთი გავიხსენო კახეთის ტანჯული ისტორიიდან? მეფე ერეკლე, მეფე დემეტრე, მეფე გიორგი, ბიძინა ჩოლოყაშვილი, შალვა და ელიზბარ ქსანის ერისთავები, უბრალო ხალხის თავდადებას კი საზღვარი არ ქონდა, გლეხი ბოსტაშვილი, 300 თავდადებული არაგველი. თქვენ ჰეი. ჰეი თქვენ არაგველებო გაუმაძღანო ომი და თქვენ საფლავებთან მოსვლა და მუხლის მოტრეკვა მომიდა შავშოხიანო ვაჟკაცო ცვლილება ხომ არ შეგძლია ეს სისხლია ირთო მართლა აღაჩოების ცეცხლია. მიყვარხარ ტკბილო კახეთო, დიდი ალაჟნის ჭალაო, ირე მოიალაღზე და ივრის პირებზე ჩალაო, ვარდებში მძრომო ხოხობო ტურფაო, ხარისთვალაო, შირაქო ცხვრების დედაო, ზედჯეინების ფარაო. ახლა ბავშვები შეეცდებიან ახლი შაირები წარმოგვიდგინონ. აბა დელია დელია. კი.